საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19 საათი და 45 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5-35 ოქროს ბურთი დაიწყო. როგორც ყოველთვის იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავუძღვებით 2632 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 211242 ლარს და რაც შეეხება მეორე საფასო კატეგორიის თანხას, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, ალბათ გეცოდინებათ, რომ გუშინ გათამაშდა მეორე საფასო კატეგორია 26862 ლარი და მე კიდევ ერთხელ მინდა მივლოცო ამ იღბლიან ადამიანს ამ სოლიდური თანხის მოგება და ახლა კი დროა მე ავამუშავოთ ჩვენ ლოტო ტროლი, რათა გავათამაშოთ ჯეკპოტი. 3 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს, ელოდება თავის იღბლიან კომბინაციას, ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ, ვნახოთ გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. და სანამ გვეცოდინება რა იქნება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა და ეს არის 18. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ თამაში შეუძლია ყველა თქვენგანს, ვისი ასაკიცაა 18 წელს ზემოთ. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 2. ესე სიმბოლურად დავიტყვა, მეორე ბურთი არის 2. 18 და 2, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით, რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკევის შემთხვევაში თქვენ ხვდებით მეხუთე საფასო კატეგორიის მოგებული. ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 33. 18, 2 და 33. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. და დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 30. გადავიმეორებ 18, 2, 33 და 30. საინტერესო კომბინაცია გვაქვს. ვნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. და მაშ ასე ბოლო და გადამწყვეტი რიცხვი არის 12. ესე დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 18, შემდეგ 2, 33, 30 და 12. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2632 გათამაშების კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი. და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერეია თამაშობს ორ ჯეკპოტს. ერთი ჯეკპოტი თამაშდება, რა თქმა უნდა, ჩვენთან 5.35 ოქროს ბურთში და ჯეკპოტის თანხა შეადგენს 211 000 ლარზე მეტს და გარდა ამისა, მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟიანი ლოტო 642-ში, სადაც თამაშდება 600 000 ლარზე მეტი, ასე რომ იჩქარეთ, იწვიეთ ჩვენ საიტს loto.g ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და გახდით ჩვენი მრავალრიცხოვანი გუნდის წევრი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 471-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფასო კატეგორია. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.